მოგესალმებით ყველას, ეს არის ლევან გეგელაშვილი და დღეს ჩვენ ვამატებთ ახალ თამაშს, რომელსაც ქვია Subway Surfers-ი. ფული არც ბევრი მაქვს. არც ბევრი მაქვს, როგორც თუ ხედავთ, მაგრამ აქ ვერ დაინახოთ, კაროჩე, ფული ბევრი არა მაქვს, ბევრი ვარ ვილაპარაკოთ, ფული ბევრი არა მაქვს და ნელ-ნელა ვაძლიერებ რა ეხლა. კაროჩე, ეხლა ვითამაშოთ და დავიწყოთ თამაში. ნუ დიდი ხანი არ გამოსულა ტანკი ონლაინის let's play და მგონი ცოტა ხანი შევისვენებ ტანკი ონლაინ, ნუ სულ ტანკი ონლაინზე ხო არ ვიქნებით, არა? გადავიღებ სხვადასხვა თამაშებს. გადმოვიწერე GTA 5. გადმოვიწერე GTA 5 და გეტყვით რატო ვერ ვიღებ ეხლა GTA 5-ს. ის let's play-ს. თუ არ მithქვია, გეტყვით რომ ეს არის ჩემი Subway Surfers-ში პირველი let's play და გადავიღებ ხოლმე, ნუ იშვიათად, მაგრამ გადავიღებ ხოლმე. ვაიმე დედა! გადავიღებ ხოლმე ძალიან იშვიათად, მაგრამ გადავიღებ ხოლმე, კაროჩე რა. ეხლა ცოტა ტანკი ონლაინზე გესაუბრებით, ცოტა GTA-ზე და რა თქმა უნდა ცოტა Subway Surfers-ზე. ხო, მე Subway Surfers-ი დაწყება მინდოდა, ნუ მინდოდა წეგან გადმოწერე და რავი, ძალიან პატარაა და მეთქი ცოტას გადავიღებ let's play-ს, არა მაქვს გადაღებული და გადავიღებ თქო და მაინტერესებს რავი, როგორი აი სახება აი ჩემს ჩანელზე, აიტვირთება, რამდენი მნახველი ეყოლება და ასე შემდეგ, რავი. კაროჩე, მე ცოტა მყავს ეხლა ცოტა თაყვანისმცემლები და რაღაცა, კაროჩე და ვნახოთ ეხლა როგორი თამაში გამოვა რა. ნუ ეხლა რა თქმა უნდა მე Subway Surfers-ი full screen-ზე არა მაქვს და თუ რამე შემეშალა. იმიტომ რომ ჩემი გადამღები ვერ იღებს, აი ესე, ჩემი გადამღები ვერ იღებს აი ესე ბოლომდე რა და იმიტომ full screen-ზე ვერ დავაყენე. ნუ მაგ შეცდომის ბოდის ლიხტით რა თქმა უნდა და ეხლა მოდი ავიღოთ სკეიტი. სკეიტი ძალიან ბევრი მაქვს, სხვათა შორის ნაყიდი მაქვს. და ხო, გესაუბრებთ ახლა GTA-ზე. GTA-ს ვიწერდი მე, GTA 5-ს ვიწერდი. სამი გუშინ, არა, დღეს არის, დღეს რა დღე არის შემახშენი ზაური? დღეს არის კვირა. ხო, დღეს არის კვირა და მე ვიწერდი ამას ხუჩავაც. ხუჩავადან ვიწერდი GTA 5-ს, გადმოვწერე დღეს, დაამთავრა დილით დავაინსტალირე, კაროჩე. დავაინსტალირე და მიღალატა. ნუ ღალატში რას გულისხმობ, ალბათ იცით ეხლა. რაღაც პროგრამა აი კიდევ შემეშალა. ბოდიში აი ამ შესრულებისთვის უბრალოდ სხვა ის არა მაქვს რა. სხვა საშუალება არა მაქვს რომ გადავიღო. კაროჩე. აჰა, ეს საჩუქრის ყუთი ავიღოთ. ოპა, მე მაგარი შუბახერი ვარ, იწოდეთ ეხლა. და უბრალოდ ტანკი ონლაინს თამაშობ რა. საბერის უფთას თხზავ. კაროჩე, ეხლა შეძლოს არაფერი არ მოусმინოთ და დავიდეთ დავიწყოთ. გავაგზავნოთ თამაში, საიდან მოდის მატარებელი. არ ვიცი, ნუ აქ როგორც ხედავთ, მაქვს დამყარებული რეკორდი 29000. 29052. 52 და გავხსნათ მაიტა. აჰა, ქუდია მოვიღეთ. აი ფულს, შენ ფულს ვეხედეთ. ნუ არ იფიქრო თუ ჩეთი მაქვს გაკეთებული ან რაღაცა, უბრალოდ მაქვს chat engine გაკეთებული. და არავინ არ იფიქროს, რომ აი ეს აქ გაკეთებული ჩეთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კაროჩე. ხო, ეხლა გესაუბრებით ტანკი ონლაინზე. ტანკი ონლაინიდან მე ცოტა ხანი შევისვენებ ტანკი ონლაინიდან და რას ქვია შევისვენებ, რას ქვია, ჩემი მამამ მიკრძალეს ტანკი ონლაინის თამაში, რადგან სულ ტანკი ონლაინს ვიყავი მიჯაჭვული და აღარ შორდებოდი დღე და ღამე მაგას თამაშობდი, კაროჩე. ნუ იმიტომ თამაშობდი და მჭირდებოდა კრისტალები და სულ. აი მაგ მუნჩი თამაშობდი სულ ტანკი ონლაინს. ავიღოთ აქ. და და თამაშობდი და ამიტომ ამიგრძალეს რომ ცოტა ხანი შეეშვებიო რა თამაშს და ამიტომაც ვეღარ გადავიღებ ტანკი ონლაინის ვიდეოებს 1-2 კვირით. ნუ ბოდის გიხდით ვინც უყურებდით ჩემ ვიდეოს, მილაიქებდით და ამდენი ხანი ვერ გამოვა ტანკი ონლაინის ისა ტანკი ონლაინის let's play და მგონი გამოვა ან Just Cause-ი, ან Need for Speed World-ი, ან კიდე Just Cause 2, Just Cause 1, ან Subway Surfers. კაროჩე. გავაგზავნოთ ახლა თამაში, აქ მე სკეიტები დამიმთავრდა. ხო, წეღან, ვაიმე, სკეიტი ავიღო. ხო, წეღან უყურე თემო ვარაძე სპასი გოლდ ნომერ პირველს და მაგარი მომეწონა. აქ მე ვერ დავამყარებ რეკორდს, ესე მგონია. არა, რა. წავიდა ახლა აქ შევჯექით ვირზე, წავიდა აქეთ. ავიღოთ სკეიტი. აქ ავფეთქნით. ნაუ, ვინც მილაიქებთ ვიდეოებს და რავი, მის subscriber-ებს ძალიან დიდ უღრმეს მადლობათ მოგახსენოთ ბატონო ჩემო და რავი სხვა რავი რაღა გითხრათ მეტი მადლობას გიხდით რომ მილაიქებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. ნუ რა თქმა უნდა ეხლა მადლობას გიხდით ყველა იმ დახმარებისთვის ვინც დამეხმარე და ამაგროვებინეთ გოლდები ამაღებინეთ და ასე შემდეგ. ხო, ამას წინათ ავიღე მადნეში გოლდი ავიღე მადნეში და ის let's play ვერ დავდი, არა რა მაგრა გამიხარდა რომ თან რიკოშეტი იმით ვიყავი, რა ქვია. რიკოშეტი ვასპით ვიყავი. და რავი, როგორ ავიღე მეც არ ვიცი, კაროჩე ჩამოვარ და ჰორნეტი მიდიოდა M2, ჰორნეტი M2 მიდიოდა და მიდიოდა დიქტატორი რიკოშეტი მგონი. ხო, დიქტატორი რიკოშეტი მიდიოდა კაროჩე და დიქტატორი რიკოშეტი მიდიოდა. და კაროჩე ვეღარ გაგრას მოვასწარი, ვეღარ დაეწინე რა, ჰორნეტს გავასწარი, ნიტროთი ვიყავი, ყველაფერი ჩართული მქონდა. აქ მალე სკეიტი მინდა, აქ ავფეთქდი. აი, კაი თამაში არის, აი, გაერთობი ამ თამაშით და ყველაფერს გააკეთებ. ოპა, აი აქ ამოვსკდი. და გავასწარი და ავიღე რა. ჰორნეტმა M2-მა ვერ დაინახა. და რავი, მე დავასწარი კაროჩე და ეს let's play ვერ დავდე, იმიტომ რომ რავი, რაღაც და რაღაც მიზეზების გამო, მეც არ ვიცი რა მიზეზების გამო, უბრალოდ ვერ დავდი და სულ. ამიერიდან გადავიყევთ რაღაც კითხავთ. ეხლა ვიწერ მე Just Cause 2-ს. Just Cause 2-ს და რავი, იმიტომ ვიწერ რომ ეგეც მომეწონა, რავი, ჩემ კლასელისგან ნახე, მომეწონა. ნუ კი ვიცოდი რომ კაი თამაში იყო, მაგრამ რავი, უფრო რავი, დამევასა კაროჩე და მაგ პონჩი რა. ეხლა რა მინდოდა მეთქვა კიდე ტანკი ონლაინის შესახებ. მე ნარესკის გაკეთებას ვაპირებდი, აი ეს გოლის ის რომ დამედო, პროსტა ეხლა მე ის რა ქვია, რა უნდა მეთქვა, ხო? ვაპირებდი, ნუ ეს გოლდის ის რომ ამეყო, პროსტა ეხლა უნდა ამოჭრა, კაროჩე, ის უნდა ქნა, ეს უნდა ქნა და მაგარი მეზარება მაგდენი რაღაცები, ჩალიჩები და ნუ ახლა საბოის საფეში მართალია ამ საბოის საფეში ტურები არ არის და რაღაცა უღაცრეები, მაგრამ რავი, ასე ვერთობი რა. შემდეგში ნუ დაწერეთ ხლა ამ საბოის კომენტარებში, დაწერეთ ვის რა გინდათ გადავიღო, რითი გინდათ გადავიღო და მე გადავიღებ, მე პრობლემა არ მაქვს, უბრალოდ მე არ შემიძლია გადავიღო ისეთი თამაშები, რომელიც სულ full screen-ზეა, არ შემიძლია, პროსტა Just Cause ახლა ვიცი, full screen-ზე არ დავაყენებ და დავაყენებ ჩვეულებრივად ეკრანზე. ნუ ისე რომ full screen-ი არ იყოს. და ეგრე გადავიღებ რა. მაგით ახლა ეს ავიღოთ, ჩვენ გავფრინდეთ თავით. მაგარი ცხელა ეხლა რუსთავში. მგონი შუადღეა, ხო, შუადღე 3 საათია, 4-ია დაწყილი. და ხო, full screen-ზე არ დავაყენებ ამ Just Cause და აუცილებლად თუ გავაკეთე ისე როგორც მე მგონია, აუცილებლად აი ეს ასოთ შევაგროვეთ მგონი, შევაგროვეთ კიდეც. Full screen-ზე არ დავაყენებ და თუ ისე გამოვიდა როგორც მე მგონია, აუცილებლად გადავიღებ Just Cause 2-ს და აუცილებლად გადავიღებ, დავამატებ სხვადასხვა ვიდეოებს და შევასკვნი. ძალიან შევასკვნი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ არ მეყოფოდა. არა, რა ვეღარ მოვასწარი. კაროჩე, გავხსნათ ახლა ეს, ავიღეთ ფული, რამდენი ნახოთ. 155. 155 მონეტა. გავაგზავნოთ თამაში. ხო, კიდე რა უნდა მეთქვა, მაინც ამით გავფრინდეთ ერთი. მართალია ცოტა მაქვს, მაგრამ ჩემს პრობლემა არა, ბევრი ფული მაქვს. ახლა ჩვენი let's play ამით დასრულებული, ყველას მადლობას გიხდით, აბა კარგად. ნახვამდის.